სხვათა შორის, ხო? ეხლა მე მინდა უკვე ტრენინგი დავიწყო და მოგესალმებით მეგობრებო. ეხლა ოფიციალური ნაწილი დავარქვათ, მაგრამ რამდენადაც ძალი მხრიდან საუბრობ და მე არ ამყავს, ასე თქვა, მოპასუხე მაქედან და ჩათიც რატომღაც არ ვიცი, ვერ ჩავთე. ხო, არაუშავს. ჩვენ მე ზუმში რომ გადავალთ, მე ვესტები რომ 1 საათში ჩავეტიო, ცოტა თუ გადავაცილე, დანარჩენი დრო ზუმში გამოვიყენოთ. კარგით, მაგრამ აქ გვინდა თუ არ გვინდა, უნდა ჩავატაროთ, იმიტომ რომ ამას ითხოვენ ჩვენგან. მაგრამ რომ არ ვიყოთ შაბლონები და რომ არ ვიყოთ ერთი და იგივე, მე თქვენ დღეს გთავაზობ პროფესიონალურ ტრენინგს მიზნებთან დაკავშირებით. ჩემო ძვირფასებო და ჩვენ წინა გაკვეთილზე აგერ ავხსენით, რომ სპონსორს აქვს რაღაცა 7, ასე ვთქვათ, ამოცანა და პირველი ამოცანა არის მიზნების დასახვა, ხო? აი აპრიძილენია ცელი წერია და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. თუმცა აქ არის მაგალითი მოცემული, როგორ უნდა დაისახოს მიზანი, რომ დროში უნდა იყოს გაწერილი, რომ უნდა იზომებოდეს, რომ უნდა იყოს მიღწევადი და რაღაცა უსასრულო და უაზრო არ უნდა იყოს, რომ უნდა იყოს აქტუალური, იმიტომ რომ ჩვენს კომპანიაში მუსულმან ადამიანმა ჩვენთან ერთად ჩვენი კომპანიის მიზნები და დაისახოს და ასე შემდეგ. მაგრამ იცით რაშია საქმე? მაგალითად აი ამ მიზნებს სხვათა შორის, რომელიც შეიძლება ლამაზი რბეულები ვიყიდეთ უკვე და დავიწყეთ მასში წერა, ხო? ამ მიზნებს აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც. თქვათ, ვიყიდეთ კარგი რბეული, ჩავწერეთ ჩვენი მიზანი. ყველაფერი სწორედ გვიწერია, აბსოლუტურად ყველაფერი. მიზანიც გვიწერია, დროც გავწერეთ, კონკრეტულებიც ვართ, 5 წლიანიც გვაქვს, 1 წლიანიც გვაქვს, 6 წლიანიც გვაქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის, იცით? როგორ მივალთ ჩვენ ამ მიზნამდე, რა გზას გავივლით? იმიტომ რომ ფურცელზე დაწერილი რომ არ დარჩეს ის და ჩვენ აი ეს გზა უნდა ამოვირჩიოთ. ჩვენ გზა პირადად ადამიანმა თვითონ უნდა ამოვირჩიოს ამ მიზნამდე, როგორ მივიდეს. მე ხლა ამ წუთში კონკრეტულად არ ვიტყვი, რომ აი ეს მაგალითად ვინც არიან ეხა დამსწრეები, ხო, ჩვენი პარტნიორები აქ ვინც ხართ, ხო? 21 ადამიანი არის, ხო? ხედავთ ყველას, გვარებს კითხულობ და ყველა ადამიანი ვინც არის აქ მოსული, ყველა მოვიდა თავისი მიზნებით. ეს ძალიან კარგია. მე თქვენ დღეს გთავაზობთ, მეგობრებო, ვისწავლოთ ის ძალიან საინტერესო და ჭკვიანური მიმართულება, გზა ჩვენ მიზნამდე როგორ მივიდეთ. და სწორედ ავირჩიეთ თუ არა ის გზა, რომელიც ჩვენ დღემდე ავირჩიეთ, და თუ დღეისმერე ავირჩიეთ, როგორ ავირჩიოთ სწორი გზა და როგორ უნდა პასუხობდეს ის გზა ჩვენს მოთხოვნილებებს. როგორ უნდა გავიგოთ ჩვენ სწორ გზაზე ვდგევართ თუ არა? აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამიტომ რბეულებში რაც ჩავწერთ, მაგაზე შემდეგში ვისაუბრებთ. ეხლა მე მინდა თქვენ შემოგთავაზოთ. იცით როგორი პროფესიონალური მიდგომა, რომ თქვენ იყოთ პროფესიონალები მიზნის დაგეგმარებაში. და თუ თქვენ გინდათ რომ მიზანთან მიხვდეთ, აუცილებელია და საჭიროა და მნიშვნელოვანია რომ იქამდე მიხვიდეთ ეფექტურად. ეფექტურად რომ მივიდეთ მიზნამდე, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ რა დროში რა ენერგიას დავხარჯავთ, რომ ჩვენ მიზნამდე მივიდეთ. თუ ამას მოვანდომე მთელი ცხოვრება, იმდენი ენერგია დავხარჯეთ, რომ ჯანმრთელობაც აღარ შეგრჩება, ის მიზანი თავის ფას დაკარგავს. და თუ დრო იმდენი გავიდა, რომ დავბერდი და ახალგაზრდობაში რომ მიზანი დავგეგმე, სიბერეში ძლივს მივაღწიე, თუმცა მივაღწიე, ვთქვათ, ხო? უკვე კარგია რა, ბედნიერება მთელი ცხოვრება. აი ბევრს ვთქვა, მთელი ცხოვრება მე დაგეგმილი მქონდა და მაინც მივაღწია და გავიდა მთელი ცხოვრება. ჩვენი მიზანი არის, მეგობრებო, ჩვენ ვცხოვრობთ 21 საუკუნეში, ისეთი დაჩხარებულ ეპოქაში ვცხოვრობთ, რომ ჩვენ უფლებაც არ აგვაქვს რომ დრო დავკარგოთ და თუ ამას ენერგია მივაყოლეთ და სიცოცხლე გადავაყოლეთ, ასეთი მიზანს აზრი არ ექნება. გამიგეთ? ამიტომ მოდით აი ესე დავიწყოთ. არის მაგალითად სპორტში სტარტზე რომ დგან ამ სპორტსმენები და თქვა მორბენალები არიან, ხო? ნებისმიერ სპორტში ესეა და რომ გაისვრიან და ასე რუსულად ლამაზად на старт внимание марш იტყვიან, ხო? ამ სტარტზე დგას ადამიანი რომ რაღაცისკენ წავიდეს და რომ გაისვრიან იმანიცის რომ რამდენიმე მეტრი თუ კილომეტრი უნდა გაირბინოს და მიზანს მიაღწიოს, ხო? იმანიცის ზუსტად რომ იმ ტოჩკაში უნდა გაიაროს, რომ გაიმარჯოს და მსოფლიო ჩემპიონი გახდეს. ხო, ეს არის ერთი წერტილიდან მეორე წერტილში რომ მიხვიდე ერთი ადგილიდან მეორე ადგილამდე. ეს არის
სპორტული ვარჯიშის შედეგი და რა თქმა უნდა, არავინ არის ის ამ 100 მეტრიან განარბენში, რამდენი წელი იმუშავა, რა ენერგია დახარჯა ამ სპორტსმენმა და როგორ მიაღწია ჩემპიონობას. აქ არის ამის უკან ამ 100 მეტრიან დისტანციაში ძალიან დიდი სამუშაო ჩატარებული, ხო ესეა? ეხლა მე მინდა პირველ რიგში გთხოვოთ, ახლოს გაქვთ ალბათ ყველანი სახში ხართ, მოიტანოთ რეული და პასტა, იმიტომ რომ მე თქვენ დღეს რასაც ჩაგაწერინებთ, აბსოლუტურად გულწრფელად გეუბნებით, ძალიან მაღალი დონის პროფესიონალურ საკითხებს ჩაგაწერინებთ, რომელიც ჩვენ გავიარეთ საერთაშორისო სწავლებაზე და მე მთლიანად ფაქტიურად ცოტაღა დამჩა აი ეს თელი საერთაშორისო სწავლების კურსი, სუმთლიანად ქართულად მაგ ნათარგმნი, შეძლებს დაგვარათ თარგმნი, ტერმინოლოგია ცოტა ისეთია, მაგრამ შინაარსობრივად იმდენად მნიშვნელოვანი საკითხები არის, რომ მე მინდა რომ თქვენ ეს კონდეთ Skyway-ის მიზნებს დასახავთ თქვენ ხვალ თქვენს ლამაზ რეულებში, თუ პირადი ცხოვრების მიზნებს, თუ რაღაცა სხვა მიზნებს, მნიშვნელობა ჩემთვის არ აქვს, იმიტომ რომ თავარი ადამიანმა გაიგოს როგორ აკეთოს ეს და როგორ მივიდეს თავის მიზნამდე და მე ხვალდაზე ჩვენ რო შევიკრიბებით, შემდეგ ტრენინგზე იქნება თუ Zoom-ში თუ სადაც ვიქნებით, ხო, იქ მე შემიძლია გამოგიცხადებთ ინდივიდუალურად ვიმუშაო თქვენი მიზნების დასახვაზე. კარგით? აი უყურეთ ახლა. რა არის ჩვენი ტრენინგის მიზანი? ჯერ ეს მინდა ჩაიწეროთ. თუ გნებავთ, ამას ნუ შეიძლება, მაგრამ რასაც კონკრეტულად ხაზს გაუსმევისა უწევა ჩაიწერეთ, კარგით? რაში მდგომარეობს აი ამის ცოდნა? როგორი გზით მივიდეთ ჩვენ მიზნამდე? ეს არის მთელი ცხოვრება ჩვენი. ესე იგი, მისასვლელი გზა მიზნამდე არის ჩვენი ცხოვრება, მეგობრებო. ჩვენ ახლა ამაზე ვლაპარაკობთ. ეს არ არის უბრალო საკითხი, ხო? როგორ უნდა გავხდეთ ამის მცოდნები და ამის ოსტატები? რომ ჩვენ ეს გზა გავიაროთ სწორად. რა თქმა უნდა, შეცდომები იქნება, მაგრამ ამ გზის გავლას დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ გავივით, ხო? როგორ მოქმედებს ეს განლილი გზა, რასაც ჩვენ ავირჩევთ ჩვენი ბიზნესის შედეგებზე, ჩვენი პირადი ცხოვრების შედეგებზე? და საერთოდ იმ მიზნებზე, ყოველას თავის მიზნები აქვს, ხო? იმ მიზნებზე, რაც ჩვენ გვაქვს. და აქ მინდა ხაზი გაუსვა, მეგობრებო. მიზნები არ არის ზოგადად ყველა ერთი არ არის, მიზანი არის რამდენიმე. პირადი ცხოვრების მიზანი, ოჯახური მიზანი, სამსახურის მიზანი, ბიზნესი მაქვს იქ სხვა მიზნები მაქვს. წარმოიდგინეთ, თქვენ რომ ამბროლს გადაშლით ის სფეროები, რაც თქვენ ცხოვრებაში არსებობს და თქვენი ცხოვრება რისგანაც შედგება, ხო? იქ ყველგან მიზნებია. ესენი უნდა განასხვავოთ ერთმანეთისაგან და ყველა მიზანს თავისი ადგილი მიუჩინოთ. ერთი მიზანი არ არსებობს. მე რომ ეხლა მხოლოდ Skyway-ის ბრუნვების აწევაზე საუბრობდე ეხლა, ხო? ამ წუთში რომ მაღაზიაზე ვსაუბრობდე, აი კონკრეტულად მაღაზიაზე ჩავიციკლებოდი. მე ეს არ მინდა რომ გავაკეთო. თქვენ თვითონ ამოიერჩევთ მერე. რა ჯობია თქვენთვის იყოს პრიორიტეტული მიზანი. გამიგეთ? რა არის გრძელვადიანი, მოკლევადიანი და პრიორიტეტული მიზანი, რომელია თქვენთვის? ეს თქვენ აირჩიეთ. მე ხომ არ გიკარნახეთ არა? მე ეხლა მაკეთებ ძალიან სერიოზულ ტრენინგს იმისათვის, რომ თქვენ სერიოზად მიუდგეთ თქვენ ცხოვრებას, ხო? მე მაგალითად ვაკეთებ ამას და მიხარია, რომ ასე პროფესიონალურად უდგები ჩემ ცხოვრებას და სწორად უდგები და მიხარია, რომ ვიცი, რასაც ვაკეთებ, ხო? ამიტომ აი როგორ ზემოქმედება სახდეს? დავინახოთ როგორ მოქმედებს ჩვენს მიზნებზე, ბიზნესის შედეგზე, პირადი ცხოვრების შედეგზე, საერთოდ შედეგებზე როგორ მოქმედებს ჩვენ რამდენად ფლობთ აი ამ ხელოვნებას. გამიგეთ? წარმოვადგინოთ და გავიაზროთ ჩვენი რესურსები და შევქნათ ჩვენი ინდივიდუალური მიდგომა ჩვენი ოსტატობის გამოყენებით. აი ხა წარმოიდგინე, მე ჩემებული მიდგომა მაქვს, მაგრამ შეიძლება ხა რომელიმე ჩვენს პარტნიორს ჰქონდეს თავის მიდგომა ცხოვრების მიმართ. კი ბატონო, თავისი მიდგომით გააგრძელოს ცხოვრება, მაგრამ სწორად. ეს კანონები და ეს წესები, რაზედაც მე დღეს ვილაპარაკებ, ეს არის მსოფლიო კოუჩინგის ასოციაციის მიერ მოწოდებული, რომელსაც აქ გავლილი ძალიან დიდი გზა. ესე იგი, ფაქტურად ყველა თემა აპრობირებული მეთოდია და უნდა ვისწავლოთ, რომ გამოვიყენოთ ცხოვრებაში, ხო? ამიტომ აი შენს პროფესიაში, აი მაგალითად ავიღოთ ექიმი, ხო? ექიმი არის დიპლომიანი ნასწავლი ექიმი, ანუ დაამთავრა უმაღლესი, დაამთავრა მაგისტრატურა, რეზიდენტურა, ისინი პრაქტიკა გაიარა, ყველაფერი, მაგრამ არის ერთი რაღაც, ნახეთ, მის ცხოვრებაში არის მიზანი, როგორი მიდგომა აქვს თავის პროფესიის მიმართ და თავის მიმართ. ერთი არის ვიღაცა მუშაობს ფულისთვის, მისი მიზანი ეგ არის. ვიღაცა მუშაობს სამყარო გადაარჩინოს, ვიღაცამ ონკოლოგიის წამალი უნდა მოიგონოს. გამიგეთ? ნახეთ,
იმ მუშაობაშიც კი ექიმი რო ექიმია, ხო, მაგრამ შეიძლება ყოველას ერთნაირი მიზანი ქონდეს, ხო? ისინი აუფლებიან ხელოვნებას, იგივე პედაგოგები, იგივე ჩვენ, იგივე მექსელები, იგივე პოლიტიკოსები, ხო? ვის როგორი მიდგომა აქვს, ვის როგორი, ვინ როგორი ოსტატია თავის საქმიანობის. აქ არ არის ლაპარაკი პროფესიონალიზმის კატეგორიაზე. დოქტორი ხარ თუ რიგითი ექიმი? აქ არის ლაპარაკი მიდგომაზე, აქ არის ლაპარაკი, აქ ფაქტურად შენ არჩევანს აკეთებ. რა დონის ოსტატი გახდე შენ საქმეში. გამიგეთ? ამიტომ როგორ ფლოთ აი ამ ხელოვნებას? და იცით რა არის ეს ხელოვნება ყველა სპეციალობაში და ყველა მიზანთან დაკავშირებით, სადაც არ უნდა იყოს რა მიზანიც არ უნდა ქონდეს. ეს არის მარშრუტი, ავირჩიოთ სწორი. როგორ მივიდე, რა გზით მივიდე მედიცინაში თუ არ რა მიზანი მაქვს? რა გზით მივიდე, თქვათ, ჩემს ოჯახში მაქვს რაღაც მიზანი? თქვათ, ჩემმა შვილმა მინდა სადღაცა იმაზე ისწავლოს, რა ვიცი, მთვარეზე. თქვათ, ესე უცნაობს ადამიანი. იქაც ხომ არის გზა მისასვლელი საჭირო? როგორ უნდა მიხვიდე აქამდე? აი ამ გზის არჩევაში ძალიან ბევრი შეცდომებს უშვებს, მერე გადის მთელი ცხოვრება და ამდენი მიწვალიაო, ამდენი მიშრომიაო, არაფერი დამიფასდაო, არ გამიმართლაო, ბედი არ მაქო და ასე შემდეგ. და იცით რა, მთელი ყველაფერი არის დამყარებული რაზე. შენ რა გზითიარე, რომ ვერ მიაღწია იმას, რის მიღწევა გინდოდა. აი ეს არის მარშრუტი, სწორი მარშრუტის პოვნა, აი ძალიან მარტივი ენით. პირდაპირი გზა მიზანთან. მარშრუტი როგორი გაქვს? აი ეს პირდაპირი გზა უნდა ჩვენ ამოვარჩიოთ. გამიგეთ რა შეასაქმე? აი ამის ცოდნა არის ძალიან მნიშვნელოვანი და უცნებელი. აი სიღრმისეულად მინდა ჩაწვდეთ, მიზნები ყველას გვაქვს, თუმცა შეიძლება ბევრი დასახული და დაწერილი მით უმეტეს არ აქვს, მაგრამ აი ამ მიზანთან მისასვლელი გზები ასარჩევი გვაქვს რა. გამიგეთ? აი ასეა ჩემოკარგებო. ეხლა მაგალითად თქვენ ყავთ სპონსორები, ჩვენ ბიზნესებს გაუსვათ ხაზი, ხო? სპონსორი, რომელიცაც ვეუბნებით, აგერ წერია, რომ უნდა დავაგეგმინოთ მიზნები, რომ 5-წლიანი, 6-წლიანი, ასეთი, ისეთი. ეხლა ამ სპონსორის როლი მინდა გითხრათ. რა შეიძლება გააკეთოს თქვენმა ტრენერმა? ესე იგი, ტრენერის დახმარება შეიძლება ორი ეფექტით დამთავრდეს. ერთი არის წარმატებული ეფექტი და მეორე წარუმატებელი. თუმცა იმ სპონსორმა ეს კი არ ეცის. გასაკეთებს, ხო? ის გასახინებს შენ მიზნებს და აგზელებს შენთან მუშაობას, მაგრამ ყოველთვის არის ან ერთი ეფექტი, ან მეორე ეფექტი. ერთი არის, რომელიც მიზანთან გაახლოვებს და მეორე არის, რომელიც საერთოდ გაშორებს იმ მიზანთან. აი ესეთი ორი ქმედება არსებობს. თუმცა სპონსორი მუშაობს, მას მიაჩნია, რომ შენთან დრო გამოყო, გადაგყვაზეთ და ამდენი ვიმუშავე მით შემ ადამიანთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და იცით რა, ბიზნესში თანხლები პირია შენი სპონსორი. მე მქონდა მაგალითად ამის გამოცდილება, ბევრმა ჩემი ისტორია იცის აქ, ვინც ზიან და მისმენენ და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძლიერი სპონსორი მყავდა წინა კომპანიაში, მე მიზანთან კი არ დამაახლოვა, საერთოდ გამაწყვეტინა კავშირი ჩემს საკუთარ მიზანთან. აი ესეთი რაღაც მოხდა, თუმცა წლები ვიმუშავეთ ერთად. Ну, რაღაც ასე მოხდა, ხო? მე არ ვამბობ, რომ ის არის ყველაფერში დამნაშავედ, მაგრამ მეც არასწორი გზა მქონდა ეტყობა არჩეული და ამ გამოცდილებამ ძალიან დიდი რაღაც დამანახა. ალბათ უნდა გამელო ეს გზა. ბევრს გექნება ცხოვრებაში ასეთი გზები გავლილი. მოკლედ, აი ეს ორი ეფექტი, ამას ორივეს ქვია ეფექტი. ერთიც ეფექტია, როცა დაგაახლოვებს მიზანთან და მეორეც ეფექტია, როცა დაგაშორებს მასთან. თუმცა ორივე შემთხვევაში ადამიანი მუშაობს. და აი ამ მუშაობას, რასაც ქვია მიზანთან მისვლას, დაახლოებას თუ მოშორებას, რამაირად ხდება და რატო ხდება, აი ამას კარნახობ ზუსტად ის გამოცდილება, რომელიც ჩვენ გავიარეთ და აი ეს პროფესიონალურად მოწოდებული, ასე ვთქვათ, ტრენინგები და სწავლებები, რომელიც ჩვენ გავიარეთ და აქვე მინდა უკვე ჩაწერა დაიწყოთ თქვენ, აუცილებლად დამიჯერეთ და მოიტანეთ როლები და ჩაწერეთ, მე რეგული დაგწყდება, ხო? საერთოდ ცხოვრებაში არის ოთხი მიმართულება, საითაც ადამიანები მიდიან. ეს არის ზოგადი, დამიჯერეთ, მე ახლა აქ სლაიდები გაშლილი მაქვს კომპანიის, მაგრამ მე მინდა ძალიან სიღრმიდან დავიწყოთ ჩვენი მუშაობა მიზნებთან დაკავშირებით და არ მინდა ვიყოთ პრიმიტიულები. მინდა ჩაწვდეთ თქვენ აი მიზნების დაწერის, მიზნების დაგეგმვის შინაარს. ამას მინდა ჩაწვდეთ, ამიტომ დავიწყეთ ძალიან სიღრმისეულად და აი ჩაიწერეთ ახლა. გამოცდილება კარნახობს, რომ გვაქვს 4 მიმართულება, საით მიდიან ადამიანები. მოკლედ, სულ 4 მიმართულებაა.
ვინც არ უნდა იყოს ეს ადამიანი, ბავშვია, დიდია, პატარაა, ვინც არის, ნუ უფრო აქ არის ლაპარაკი მიზნებთან დაკავშირებით, მაგრამ სულ 4 მიმართულებით დადიან ადამიანები. როგორ უნდა წარმოვიდგინოთ ეს 4 მიმართულება? აი წარმოიდგინეთ გზა ჯვარედინი. ხომ მოხვედრით ხა გზა ჯვარედინზე, მაგალითად დასავლეთში რომ მივდივართ და ეხლა გზები იქ ისე გააკეთეს, რომ იქ აწერია, ისრებით აწერია, რომ სოხუმი, ბათუმი და რაღაცა თბილისი და რაღაცა, ხო? სარფი და ასე შემდეგ. ხო აწერია ხომ? ეს მიმართულებებზე ხო აწერია? აი ამ გზებს აქ თავისი მიმართულება, სად მიდის ეს გზა? ხო? აი ეს 4 მიმართულებაა აქაც. ეს არის ცხოვრებაში ეს 4 მიმართულება, სადაც ადამიანი თვითონ თავის ნებით ან უნებლიათ უწოდინრობით ირჩევს რომელიმე გზას. რომელიმე გზას ირჩევს. რა არის ეს გზები? ახლა დააწერეთ ამ მიმართულებებს. ერთი არის, მეგობრებო, მოდით კარგით დავიწყებ, კეთილდღეობის გზა, რომელსაც რა თქმა უნდა ყველა ფიქრობს, რომ ის კეთილდღეობის გზას ირჩევს საუკეთესოს და მას ზუსტად თავის მიზნები აქვს დაკავშირებული ისეთ გზასთან, რომ იქ კეთილდღეობა უნდა ქონდეს მას და იქ სადღაცა თავის მიზანს გეგმავს. მაგრამ ეს გზა არის კეთილდღეობის გზა, ასე ქვია ამ გზას. მეორე არის, მეგობრებო, ილუზიის გზა. ასე ქვია, დააწერეთ სახელი და ყველას ცალ-ცალკე გაგიშიფრავთ მე. მესამე არის კრიზისის გზა, კრიზისის გზა. და მეოთხე არის დამანგრეველი გზა. ეს არის ყველა გზა, გზა ქვია მას. გზა, რომელიც ჩვენ უნდა გავიაროთ. რა თქმა უნდა, ყველას ერთად კი არ გავდივართ, მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ არჩევანს, რა გზით ვიაროთ. აი ეს არის ის გზა, რომელიც ჩვენს მიზნამდე მიგვიყვანს. და ჩვენ რომელს არ ირჩევთ, ამას აქვს დიდი მნიშვნელობა. აი დგევართ ამ გზაჯვარედინზე, კითხულობთ ამ გზებს, ცხოვრებაში დგევართ აი ამ გზაჯვარედინზე, ამ სახელებს კითხულობთ და ჩვენ ახლა გვინდა რომ ავირჩიოთ, მაგრამ როცა გზას ირჩევს ადამიანი, იმან კი არის ის ილუზიის გზაზე დგას. მართლა კეთილ ყოველს გონია რომ კეთილდღეობის გზაზე დგას. ილუზიის გზაზე დგას, მაგრამ კეთილდღეობის გონია. ილუზიის გზაზე, კრიზისის გზაზე დგას, მაგრამ მაინც გონია რომ კეთილდღეობისთვის აკეთებს ამას, ხო? ხანდახან დამანგრეველ გზაზე დგევართ, ვირჩევთ ამ გზას. და არ ვიცით რომ ეს დამანგრეველია ეს გზა. ხომ კარგია რომ ვიცოდეთ, ხო? რა შემთხვევაშია, როგორ ამოვიცნობ ჩვენ რა გზაზე დგევართ, რომ მიზნამდე მივიდეთ და კეთილდღეობა მივიღოთ. გამიგეთ? აი ამ გზას ყველას, აი ტრასას, რომ მივდივართ დასავლეთში და აწერია ყველაფერი, ხო? თუ დაკვირები ხარ, სიჩქარეებიც აწერია, თუმცა დროები არ აწერია. დრო მანქანას აწერია, შიგროზი ხარ და გიწევს დროს. რა დროში უნდა ჩაფიდე ბათუმში, ვთქვა, ხო? აი მანძილი და სიჩქარე ნებისმიერ გზას აქვს, ესე იგი ჩვენ ცხოვრებაში რა გზაც არ უნდა ავირჩიოთ. კეთილდღეობის გზას ვირჩევთ, ილუზიას ვირჩევთ, რაღაც გზაზე დგევართ, მივდივართ ჩვენი მიზნისკენ და ამ მიზნამდე გვაშორებს მანძილი და დრო. ეს მანძილი ჩვენი გასავლელია და ეს დრო ჩვენი გასავლელია. ხო? როგორც მე დასაწყისში აღნიშნე, მე შეიძლება ეს მანძილი გავიარო და მთელი ცხოვრება მოვანდომო და მივაღწიო, თქვა 40 წელს გავხდი და მივაღწიო იმისას, თქვა რომ იცით რა, მე ამას 40 წელი მოვანდომე, ან 20 წელი მოვანდომე, ან 5 წელი მოვანდომე და მიხარია რომ იმას მივაღწიე. გამიგეთ? და კიდევ მეორე მაჩვენებელი არის სიჩქარე. მე რა სიჩქარით მოძრაობდი რომ 40 წელი მოვუნდი? იცით რო აღწევენ მიზანს, იმდენად ბედნიერები არიან ადამიანები, გააჩნია ეს მიზანია, ხო, გლობალური მიზანი. არსებობს მოკლევადიანი მიზნები, აგერ ჩვენ ვთქვით, ხო, აქ მოკლევადიანი მიზნებია, 6-თვიანი, 1-თვიანი და ასე შემდეგ. თუ ერთი თვე, ერთ თვეში გინდა მიზანს მიაღწიო, რა თქმა უნდა, იქ დროს გაწერილი უნდა გქონდეს და მანძილიც. მიზნამდე რომ მიხვიდე, რა გზა მანძილში იგულისხმება, რა გასავლელი, ხო? რამდენი პუნქტი უნდა გაიარო, რომ ბათუმში ჩაფიდე. ბათუმია შენი მიზანი, თქვათ. მე მგონი მიიხვდით, თქვენ მე რაზე ვლაპარაკობ ახლა აქ, იმიტომ რომ აქ არც ერთი ამ ჩემი მსმენელებიდან არც ერთი არ არის ესეთი ადამიანი, რომელიც ვერ მიხვდება მე რაზე ვსაუბრობ. თუ მაგალითად ახლა მანდვე ნახეთ რეულები ხომ მოიტანეთ თქვენ? თქვენ მანდვე ჩაინიშნეთ. ხო, თქვენ მანდვე ჩაინიშნეთ, მეგობრებო, რა კითხვები დაგებადებათ? რა ვერ გაიგეთ, აი ფურცელზე იქვე ბოლოში ჩაწერეთ, რომ კითხვა დაგებადა, ხო, უცებ ვერ დამიწერე, ვერ მკითხე. ნუ ეს ფორმატი არ ითვალისწინებს ამას. ნუ უფრო სწორად ვერ გავაკეთეთ ჩათი, ხო? და ის ზუმში რომ გადავალთ ჩვენ, ეგრევე თქვენ შეგიძლიათ მაკითხვებით დაიწყოთ ჩემთან საუბარი და მე თქვენ აგიხსნით ამას მერე, ხო? ასე რომ რომ არ დაიკარგოს ჩვენი აზრები, ყველაფერი ჩაწერეთ მაგბეულის ბოლოში, ფურცლის ბოლოში, გვერდის. ესე იგი, უყურეთ
ამ მახასიათებლებს ჩვენ მიზნამდე რომ მივიდეთ. ძალიან ძალიან მაგრათა აქ რა, აი ეს ტრენინგები რაც მე გავიარე და თქვენ ისიც ჩვენ რა გავიარეთ ექვსმა ადამიანმა და მე თქვენ ცოტა ხანში დაგანახვეთ, სულ ყველას დაგანახვეთ რა მოგვიტანა ჩვენ ამ ცოდნამ. თქვენ დაინახავთ ამას რეალურად, ხო? რა დონეზე ვართ ჩვენ ეს ექვსი ადამიანი და კიდე ჩვენს მერე კიდე ვიღაც ახლობლებმა ჩვენმა ისწავლეს, როგორ სხვა ტრენინგებს დაესწრენ რაღაცა და ნელა-ნელა მოყვება ხალხი და აი მე მინდა რომ თქვენ დაინახოთ ჩვენ რა ცოდნა მივიღეთ. ეხლა უყურეთ. აი მაგალითად ავიღოთ სპორტსმენი და ძალიან ბევრს ვარჯიშობ, ნუ მორბენალია ვინმე. მომუშავე მაგარი ადამიანია, სულ შრომაშია, სულ ვარჯიშია და მისი დევიზია რომ უნდა ივარჯიშოს, რომ მიაღწიოს მიზანს. ნუ არა აქვს მნიშვნელობა ხა მისი მიზანი მსოფლიო ჩემპიონობა თუ რა არის. მიზანი არის მიზანი, ხო? არის ესეთი გამონათქვამი რუსულად კარგად ითქმის, მაგრამ მე ვთარგმნე ეს რუსულიდან და ესეთი რაღაცა გადავთარგმნე, რომ ესე იგიო, ცოფიან ძახსო, ზებედი 100 კილომეტრი რვარბენიო არაწესო. ირბინოს და იყოსო რა. იმიტომ რომ ცოფიან ძაღლიაო, ხო? არიან ადამიანები, რომლებიც ცხოვრებაში, ხო, რა თქმა უნდა, ყველა არ არის, მაგრამ ზოგად ფორმულაზია, ზოგადი ფორმულა, რომელიც აიძულებს ადამიანს, რომ პროფესიონალურად აკეთოს მერე თავის მიზნები და გეგმოს ცხოვრებაში პროფესიონალურად. რეალურად, როცა ქაოტურად ხარ და მიგაჩნია, რომ სწორად ცხოვრობ, ხო? უფრო მეტი ასე ემართება თქო, მე გაზრახვა აქ ადამიანს, რომ იცხოვროს, მიაღწიოს თავის რაიმე შედეგს თუ რაღაცას და იცით როგორი აზროვნებით ცხოვრობს, რომ აი ყველაფერს გავაკეთებ, რომ მივაღწიონ, ვიბრძოლებ და მივაღწევ, აი რომ იყო ხომ მე ადრე ამბობდე სიცხლის უკანასკნელ წვეთამდეო და რაღაც ასეთები, ხო? რახან დაგეგმა და რახან ძალიან დიდი მიზანი აქვს, იბრძვის, გიჟივით ვარჯიშობს თელი ცხოვრება და გადის წლები და ის აღწევს და აი ამის საფუძველზე ბევრი აღწევს და არის შედეგი ცხოვრებაში და ძალიან ბევრი შრომა უწევს და რა ვიცი. ესე იგი წარმოიდგინეთ, რომ რითი უნდა გაზომო შენ ამ ადამიანის შედეგი? მიზანს კი მიაღწია, მაგრამ როგორ გავზომოთ იმან რა აკეთა ეს წლები, როგორ აკეთა? როგორ გავზომოთ მისი ცხოვრება, ჩვენი ცხოვრება? როგორ უნდა გავზომოთ? სხვაზე არ ვილაპარაკოთ, სულ პილოტებში ვილაპარაკებ, ხო? ესე იგი, წარმოიდგინეთ, რომ ის მდგომარეობა, რითიც მე ამ მიზნამდე მივდივარ. ეს არის პრობლემების მდგომარეობა. ადამიანები აგებენ თავის მიზნებს პრობლემებზე. უმეტეს შემთხვევაში ასე ყოფილა. მეც არ მეგონა რომ ასე იყო, მაგრამ ჩემ თავშიც ვიპოვე ეს და ზოგადად რომ შეისწავლე ეს პროგრამა, მივხვდი რომ რეალურად ადამიანების მიზნები გამომდინარეობს პრობლემებიდან. რატომ არ ვიცი? ძალიან ბევრს ჭირს ეს და გამოწეულია იმ მდგომარეობიდან, რა მდგომარეობაშიც დღეს შენ ხარ. და ფიქრობ რომ შენ რა ეს მდგომარეობა ხო გინდა შეცვალო, დღევანდელი მდგომარეობა მინდა შეცვალო რაღაც უკეთეს მდგომარეობაზე. ამიტომ მე ვიგეგმავ მიზეს ჩემს ცხოვრებაში და აი ამ საკითხებიდან იქით გადავდივარ, ესე იგი პრობლემებს ვიგვარებ და გადავდივარ. ყოველ შემთხვევაში პრობლემებზე დაბადებულია ჩემი მიზნები. იმიტომ რომ მე დღეს ეს ყოფა მაქვს, დღეს რაც მაქვს. გამიგეთ? და სინამდვილეში როგორ ხდება, იცით, თურმე. შენ თვითონ ითრევ თავს ისევ პრობლემებში. კი, ბევრი გამოდის იმ პრობლემებიდან, უკეთეს ცხოვრებას იწყებ, რაზეა ლაპარაკი, ეხლა აქ ხომ არ არის გლობალურად 100%-ზე ლაპარაკი, აქ არის ზოგად მდგომარეობაზე, როგორ ემართებათ ადამიანებს, რატო ჭირდებათ კოუჩები, რატო ჭირდებათ ეს ტრენინგები, რატო ჭირდებათ სპონსორები ბიზნესში რომ მოდიან, იმიტომ რომ თვითონ ამას მარტო ვერ ახერხებენ. რატო ვერ ახერხებენ? იმიტომ რომ რაღაც პრობლემებშია და ვერ ახერხებს, ხო? და სინამდვილეში როგორი ტენდენცია ყალიბდება, იცით? რომ რაც დრო გადის, წარმატებისკენ რომ უნდა წახვიდე, ამ გზას ნელა-ნელა მაინც შორდებიან ადამიანები. ვერ აღწევენ ამ შედეგებს, ან თუ აღწევენ ძალიან მძიმე შედეგებით აღწევენ. რა არის ეს მძიმე შედეგი? რომ არიან აბსოლუტურად გამოწურულები, ენერგია აღარ აქვთ, ჯანმრთელობა აღარ აქვთ და ასე ვთქვათ, უამრავ გართულებული სიტუაციების აღმოფხვრაში არიან და ასე შემდეგ, ხო? ესე იგი, თუ მაგალითად ჩვენ გავიაზრებთ ძალიან კარგად, რომ რა გზით უნდა ვიაროთ და ჩვენ ამ გზაზე რო არ უნდა დავიხოცოთ და ისე უნდა მივაღწიოთ მიზანს, აი აქ არის მთელი შინაარსი ჩვენი მიზნების დასახვის. რომ ისეთი კომფორტულად უნდა ვაკეთოთ და ისე უნდა ვაკეთოთ ეს ყველაფერი, რომ ჩვენ ამან ბედნიერება მოგვიტანოს. თორე ძალიან ბევრი ადამიანი აღწევს მიზანს, აი თუ გაგიგია ძალიან ბევრი ფული, ვისაც აქ მილიონრები არიან და ასე შემდეგ. ხანდახან საერთოდ არ არიან ბედნიერებიო. რატო არ არიან ბედნიერები? ისეთი გზები აქვთ გავლილი, რომ
მეტყობა იმ ბედნიერების შეგრძნებაც არ აქვს. Ну, ეს არის ზოგადი გამონათქვამები საზოგადოებაში და ხშირად ამბობენ ამას, ხო? ესე იგი, სინამდვილეში რა ხდება, რომ ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ მე პრობლემებიდან გამოვიდე და მიზნებს ამიტომ სახავენ, ესეთი ადამიანები ძალიან ენერგიულები არიან, ძალიან მონდომებულები არიან. შეიძლება ამოვიცნოთ საკუთარი თავის და სხვა ამაში. ძალიან მონდომებულები არიან და იცით როგორ არიან, რა განწყობით არიან, რომ ესე იგი, შეუძლია დედამიწა შემოურბინონ, აქ არის შედარება მოყვანილი, ვთქვათ, რომ შენ რომ იყო თვითმფრინავის პილოტი და შენ რომ მართავდე თვითმფრინავს, ეს იგივე რომ შენ მართავ შენ ცხოვრებას, ან შენი მიზნისკენ მიდიხარ, ხო? აი შეუძლიათ აი ამ თვითმფრინავის დედამიწა შემოურბინონ, უსაწავლოდ. იმდენად დიდია მათში ენთუზიაზმი და ენერგია, მაგრამ ეს ყველაფერი არის მეგობრებო დაფუძნებული აი პრობლემების მოგვარებაზე, რომელიც მათ ცხოვრებაში აქვს. ესეთი აი ხშირად მე მსმენია და ტრენინგებიც კი მაქვს ამაზე მოსმენილი და ბევრი აქ ვინცის ვიცი რომ დამეთანხმება. სპეციალურად მოდი ასე ვთქვათ, სპეციალურად აყიდებენ ადამიანს პრობლემებს, არის ასეთი სამსახურები და ის რომ იმან იმ პრობლემებით ცეცხლი შეუნთონ და მე იმუშაოს და არ გაჩერდეს. აი ბევრი მიხვდება მე რაზე ვლაპარაკობ, თუ ვინც ვერ მიხვდება, რო გადავალთ მე ზუმში მე თქვენ ამას აგიხსნით. რას ნიშნავს ადამიანის შეიყვანო ვალებში, რომ მე მეტი იშრომოს და აკეთოს. გაუშვა ბანკში ჩადებინო ინვესტიცია, რომ უფრო მეტად მოინდომოს და გააკეთოს. გამიგეთ? შეუქმნა პრობლემები და მე ამ პრობლემების საფუძველზე ცეცხლშენტებულმა გიჟივით ირბინოს და გააკეთოს და აი ესეთი ადამიანები თებს გადადგავენ. ხდებით? ესე იგი, პრობლემა აქ და იმიტომ გადადგავს იმ თებს. მიზანიცაა აქ. დასახულიც აქვს ეს მიზანი, რომ უნდა იშოვოს 10000, ვალი უნდა დაისტუმროს, უნდა იშოვოს 20000 და თან ასე წაშის დაკვრით და ბედნიერებით გადადის ერთი ეტაპიდან მეორეზე, მეორედან მესამეზე და სინამდვილეში ეს ადამიანები არიან ისტაშონა, სწრავიცი, ახლა ქართულად როგორ არის? ისტაშონია, ესე გამოწურულები, გაუბედურებულები, ენერგია გამოცლები, ჯანმრთელობა დაკარგულები და ნუ არ ვიცი კიდე რა თქვა. გამიგეთ? ადამიანს მიზანი ადამიანის და მიზნის დაგეგმარების მიზანი ეგ არ არის. რო რაც შეიძლება მეტი პრობლემა კონდეს ადამიანს, რომ ის მიზნისკენ ძალიან დიდი ენერგიით და სწრაფად წავიდეს. გამიგეთ? აქ ახლა თვითფრინავის მაგალითებია ძალიან მაგარი მოყვანილი. იფრინო სანამ დაფრინავოდა. მერე თუ თქვათ და ამ თვითფრინავს შეექმნება ასე ვთქვათ პრობლემა, სასტრაფო პასატკა უნდა გააკეთოს და რაღაც არც საწვავით გამოლეული აქვს. ყველაფერი გამოლეულია და მიდი ახლა და დასვი თვითმფრინავი ამ ყველაფრის გარაშე. ამაში არის ნაგულისხმები ადამიანი. იცით როგორი კარგი შედარება არის, რომ ესე იგი იმისთვის უქმნიან ადამიანებს პრობლემას, რომ ესენი მაგრა დამუშაონ. ან თვითონ იცით სხვასაც თავი დავანებოთ. თვითონაც იქ ირჩევ შენ ამ გზას. შენ ხომ შეგნებულად აკეთებ ამას. აი ჩვენ რომ დავიწყეთ მუშაობას კაივეიში, ხო? არაერთხელ გვითქვია ყველა შეხვედრაზე, ყველა პრეზენტაციაზე ვაცხადებთ და ყველა შეხვედრაზე ვამბობთ. მეც დავითიც და ვისაც ჩაუტარებია პრეზენტაცია დარწმუნებული ვარ, რომ მასე ამბობთ ყველანი. ამ შეხვედრაზე შეგნებულად ამბობთ, რომ არავითარ შემთხვევაში არ შემოყვავს ადამიანი ვალებით. რომ ის არ იყოს სტრესში, რომ ის არ იყოს დეპრესიაში, იმიტომ რომ მისი მიზანი, რაც იქნება ამ კომპანიაში პოზიტიური მიზანი უნდა იყოს და ის არ უნდა იყოს დაფუძნებული რაღაც შიშთან, დეპრესიასთან, ვალებთან, შენ თუ ხარ ცხოვრებისეული ვალი და ეს სხვა საკითხია, მაგრამ ეს კომპანია და ეს ბიზნესი არ უნდა ასოცირდებოდეს ნეგატიურ მოვლენებთან. მიხვდით? ამიტომ აი ეს პოზიცია დაიმახსოვრეთ და საერთოდ ცხოვრებაში დაიმახსოვრეთ ეს, რომ ადამიანებმა ბედნიერებისთვის უნდა მიაღწიონ მიზანს. კომფორტულად უნდა მიაღწიონ. ამ შემთხვევაში აქ იმ მიზანს ფასი, ხო? თუმცა მიღწევით ბევრი აღწევს მიზანს. დააკვირდით, აბა გადახედეთ თქვენ სახლობოს, თქვენ ცხოვრებას გადახედეთ და მიხვდებით. აი როგორ ქრია ამას პროფესიულ ენაზე, კრიზისის ტრაექტორიის შეფასების კრიტერიუმია. კრიზისის ტრაექტორია ქვია ამას, როდესაც კრიზისის პირობებში როგორ შეაფასებს შენ მდგომარეობას, შენ არიცი რა ქვია? აზიარახ რა ქვია, ტერმინოლოგია არიცი, მაგრამ როგორ უნდა შეაფასო ადამიანი, როგორი სახით აღწევს თავის მიზანს? ნახეთ, ამაყად მიყავხარ მიზნამდე ამ გზას. მოქმედებები და მოძრაობები მიზნისკენ ხორციელდება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ ადამიანს мотиваცია აქვს. აი ეს სიტყვა мотиваცია, არ დაივიწყოთ. мотиваცია ბევრნაირი არსებობს. მაგრამ ეს ყველაფერი ხდება გადარჩენის პირობებში. თუ გადარჩენის პირობებში აკეთებ ამას, აი ამ შემთხვევებში ვლაპარაკობდი მე. მიზნისკენ მიმავალი გზა
შენი არის გადარჩენისთვის. თუმცა მიზანი დასახული გაქვს. გამიგეთ? აი ამ პირობებზე ვლაპარაკობდი. და თუ ეს არ არის გადარჩენისთვის გაკეთებული, ხო? კეთილდღეობის გზის მახასიათებელი როგორია, ხო? ადამიანების დევიზი არის, რომლებიც მოძრაობენ და მოქმედებენ კეთილდღეობისთვის, ხო? და არის ასეთი ლამაზად ადამიანები ჩემპიონებად არ იბადებიან. ისინი ხდებიან ჩემპიონები, იქმნებიან ჩემპიონებად ცხოვრების გზაზე. და ამისთვის არ არის საჭირო კრიზისი და არ არის საჭირო გადარჩენის მდგომარეობა. უბრალოდ ვარჯიშობს, მოქმედებს, უხარია და მიდის წინ და ხდება ჩემპიონი. ჩემპიონობა მის შემთხვევაში არის ბიზნეს მიღწევა. ნებისმიერ საქმეში ასეა. გნებავთ ხაჭაპურის ცხობა ისწავლო, ეს იყო შენი მიზანი, გახდე ჩემპიონი ხაჭაპურის ცხობაში, აი ის გზა სიამონებით უნდა გაიარო და არა უკაცრავად და ისა რა ქვია, ჯანმრთელობის ფასად ყოველდღე ცომი ზილო და ერთხელ არ გამოგივიდა მეორედ და დაგაწყდა ნერვები, ძალიან მარტივად სასაცილოდ ვამბობ უბრალოდ, რომ მიხვდეთ, მე რაზე ვლაპარაკობ და მე მგონი რომ მიხვდით. არ ამგონია რომ თქვენ არ გესმოდეთ, ხო? მე ვიცი რომ თქვენ კარგად გაიგეთ მე რაზე საუბრობ. გამიგეთ? აი ასია მეგობრებო. ეხლა так. ესე იგი, ჩვენ დავასახელეთ 4 გზა. ეს არის კრიზისის გზა, ეს არის ილუზიის გზა, ეს არის კეთილდღეობის გზა და ეს არის დამანგრეველი გზა. აი ნახეთ. კრიზისის გზასთან დაკავშირებით ჩვენ ვილაპარაკეთ. კრიზისის გზა ნიშნავს ზუსტად იმას, როდესაც ჩვენ გადარჩენისთვის, გადარჩენის მიზნით განახორციელებ და გადიხარ ამ გზას, რომ მიზნამდე მიხვიდე. გადარჩენის საშუალებით აკეთებ ამას. აი ესეთი პოზიცია გაქვს. და კეთილდღეობის ყველაზე მოკლეა სხვათა შორის და ხშირად ემართებათ ხოლმე ადამიანებს ასე, რომ ზუსტად ის ის კეთილდღეობის ის აქ მიზანი დასახული, რომ კეთილდღეობი რომ უნდა და ამიტომ. მაგრამ ძალიან ყველაზე მოკლე ახსნა კეთილდღეობას, იმიტომ რომ აი ზუსტად ეს რომ ჩემპიონებად არიბადებიან, გახდები ჩემპიონი თუ დაისახავ მიზანს, უბრალოდ უნდა გამორიცხო ყველა ის გზა, რომელიც გეცოდინება, რომ დამანგრეველია, კრიზისულია, ილუზიურია და შენ მიხვდები, რომ კეთილდღეობის გზაზე გეხარ. და აი ამას ცალ-ცალკე ჩვენ გავივლით ახლა. ხო, აი ეს რა არის ეს გზები? მოდით ახლა ჩავწეროთ ილუზიის გზის მახასიათებლები. აი რა შემთხვევაში არის, რომ ადამიანი არის ილუზიაში. ეს ძალიან გავს კეთილდღეობის გზას. მაგრამ ვინც ილუზიაშია, ისინი მიზნამდე ვერ მიდიან და ვერ ხვდებიან ამას ძალიან დიდი ხანი და აქ მოდით საკუთარ თავსაც დავაკვირდეთ და გადავხედოთ ჩვენ ცხოვრებას, ხო? დაახლოებით ასეთი დევიზი აქვს რა, იუმორის დონეზეც არის, მე მგონი მე ცოტა გამეცინა. დაკარგული უაზრო მოხეტიალეა გზაზე. ეს რო გადაიტანო შენი ცხოვრების სიტუაციაზე, ხო? რამდენჯერ ყოფილხარ რაღაცა უაზროდ, გზაბნეული, არიცი რა გინდა, არიცი საით მიდიხარ, რამდენი გვაქვს ჩვენ ცხოვრებაში ესეთი ეტაპი გავლილი, ხო? იმიტომ რომ ყოველთვის რაღაც არჩევანის წინაშე ვდგევართ და ყოველთვის მარტივად ვერ ვირჩევდით, ხო, გზებს? ნებავთ ახალგაზრდობაში, სტუდენტობაში, პროფესიის არჩევაში, ნუ ძალიან ბევრ რაღაცაში, გათხოვებაზე, ოჯახის არჩევაში, თუ შვილის გაჩენაზე, თუ შვილის აღზრდაში, უამრავი არის დაბნეულობა ცხოვრებაში, რომელიც ჩვენ ილუზიაში გამყოფებს და ვერ ხვდები რომ რაღაცა სწორად არაკეთებ. და ილუზიაში როდესაც ხარ, ეს გზა ილუზიის გზაზე როცა გეხარ, მიზნამდე ვერ მიგიყვანს. გამიგეთ რა შეასაქმე? წავალ იქეთ, მაგრამ არ ვიცი საით წავალ. მოვიტან რაღაცას, მაგრამ არ ვიცი რისთვის. რამდენი რაღაც გვიყიდია ისეთი, რაც არ ვიცით რისთვის გვინდა, ხო? აი ესეთი წარმოდგენა და ასეთი მდგომარეობები ხშირად ქონია ცხოვრებაში. მე რა მოხდა, რომ როდესაც შენ ბიზნესკენ მიდიხარ და ზუსტად არიცი იმ გზაზე, რა უნდა აკეთო რომ მიდიხარ, სწორად მიდიხარ თუ არა? ბუნდონად ხედავ საერთოდ ამ გზას. ვერ ჩემ მიზანს ვერ ხედავ, მაგრამ რატომაც იჩემ მაინც ამ გზას და მოდი გამოვცდი და ნახავ. აკეთებ მაინც, იმიტომ რომ ილუზიაში ხარ, რომ შეიძლება შენ კი მიაღწიო მიზნამდე და მაგრამ არიცი ამ გზის დანიშნულება. გამიგეთ? აი ასეთ მდგომარეობაში ხარ, როდესაც
ამ გზას ირჩევ. ან მაგალითად, მოდით აბა ჩავეხედოთ ჩვენს გულში თუ ესეთი რამე გვახასიათებს. დავაკვირდეთ აბა. ჩვენ გვინდა რომ გრძელი გზა დავამოკლოთ, სირთულეები გავამარტივოთ, ვეძებთ რაღაცა გამოძრომას, ხო, სიტუაციებიდან. ან ჩვენ გვინდა რომ ეშმაკობით ვაჯობოთ ცხოვრებას. მოუძებნოთ ეს ადვილი გზები, ხო? სინამდვილეში, აი, როდესაც ასეთი აზროვნებით გადიხარ ამ გზას მიზნისკენ, ხო? შენი გზა უფრო მძიმდება და მძიმდება თურმე. ჩვენთან ვიყურებით ჩვენ ცხოვრებაში და კარგად ფიქრდებით, რა არის, რა ეტაპში ვიყავით ჩვენ. ყველასა გვაქვს ეს გზები გავლილი, რაზედაც მე დღეს ვლაპარაკობ. თითქოს თემა ქვეყანამისი, შენი მიზანი და ელოდები, რომ სადღაცას რაღაცა გადაგიწყდება, ან მოხდები ისეთ საზოგადოებაში, რომ იქ შენ რაღაცას აღმოაჩენ და იტყვი, აი, ჩემი მიზანი, ჩემი ბიზნესის მეს გამომადგება, აი, ეს ყოველთვის ჩემი მიზანი თურმე. ან სადღაც სამეგობროში ხარ, ქეიფობ, თქვათ და ფიქრობ, რომ აი, იქ რომ შენ იქეიფებ, იქიდან წამოხვალ სავსე და აი, ეს მთელი სისავსით მეგობრებიდან და ასეთი გარემოცვიდან წამოსული, შენ რაღაცა სხვა გზას დაადგები, თქვათ და შენი ბიზნესკენ უფრო კარგად ივლი. იმიტომ რომ რაღაცა ძალა მოგემატა, რომ მეგობრებთან ხარ, ხო? ან რესტორანში, აი, ფეისბუქებზე რო ვიცით ხოლმე სურათების დადება. რომ ვიხარია და დავდებთ. აი, ზოგიერთს მიაჩნია, რომ აი, იქ რო სადღაცას იქეიფა, კარგი დავატარა, მე უცებ დავდებთ ამას ფეისბუქებზე და გონია, რომ ჩვენი მიზანი მიღწეულია, გავაპიარეთ ეს ყველაფერი და ნუ აი, ეს რაღაცა გზა ვირჩიეთ რა, ესეც არის ერთ-ერთი გზა, რომ რაღაცა გავაპიარეთ. თუმცა იგივეს გაკეთება შეიძლება პროფესიონალურად და არა ესე სპონტანურად სადღაცას წავედი, ვიქეიფე, დავდე და ვიღაცას დავახარდე ჭალებში, რა თქმა უნდა, რომ მე ეს რა ქვია, სადღაცას ვიყავი და ნახე მაგარი კაბამეცვა და ფეისბუქზე გამოვაჭენე ჩემი თავი და მიმაჩნია, რომ ამით ჩემ ბიზნესკენ მიმავალ გზაზე ვდგევარ. დააკვირდით, რასაც ვამბობ. და სინამდვილეში იცით როგორ არის, სამყაროს ესმის შენი მოთხოვნა. და იცით რა ესმის, რომ თქვენ სწორი მიზნების დასახვა არ გვინდათ. Ну, ჩვენ არ გვინდათ სწორი მიზნების დასახვა. ვეძებთ აი ამ გამოსაზრომებს. რაღაცა სხვადასხვა ვარიანტებს აღმოვაჩენთ, ხო? ან მოხდებით სამე მაგარ პრეზენტაციაზე დაგყვადიჟეთ და ფიქრობთ ახლა ჩვენ, რომ აი, იქ რო წავალ მე ახლა პრეზენტაციაზე, რა ხარ, ახაც ახალ იდეას აღმოვაჩენ, ან რაღაცა ძალიან მაგარ პროდუქტს მოვისმენ და აი, ეს პროდუქტი აღმოჩენა იქნება ჩემთვის წამოვალ და აი, ეს პროდუქტით რო ვიმუშაო, მე ვсё, მორჩა გავხდები მილიონერი. რამდენ ადამიანს სჭირს ასეთი რაღაცა, რომ არის თქვა ერთ კომპანიაში, ნუ ახან ახლა ქსელურებში ვარ, ამასაც ვიტყვი, მეორესაც ისმენს, მესამესაც ისმენს, აი, მოდი ახლა მე აქაც გავფორმდები, იქაც, იქაც, იქაც და მოკლედ ვერ გავუგი არა რა უნდა, ხო? აი, ასეთი ადამიანები ილუზიაში არიან. სინამდვილეში მათ რო ქონდათ სერიოზული მიზანი დასახული და ზუსტად იცოდნენ იქით მიმავალი გზა, ისინი ამას არ გაამქმედებაში არ იქნებოდნენ. გამიგეთ? და ბოლო-ბოლო ამ სიარულში იქ პრეზენტაციას მოუსმენს, იქ რაღაცას ეძებს, იქ გამოძრომას ეძებს, იქ სინამდვილეში იმ გზაზე არ დგას, რაც ბიზნესკენ მიმავალ გზას ჭირდება, ის არა აქ დაგეგმილი, სხვა ქმედებებშია, მიხვდით? და დრო რო გადის, დრო რო გადის, აი ამ ძიებაში და დრო რაც გადის, უფრო და უფრო შორდება ადამიანი თავის მიზნებს. თავის მოქმედებებით. თუმცა ეს ადამიანი ამ დროს აქტიურია, ესეთია, რა ქვია, პოზიტიურია. რატომაც არა იქაც წავა, იქაც წავა, ყველაფერს დაესწრება და ასე შემდეგ. მე არ ვლაპარაკობ, რომ Skyway-ის მიზნებში უნდა იყო აუცილებლად. მე ზოგადად ვლაპარაკობ ადამიანის დაგეგმილ მიზნებზე, რომლისკენ მიმავალ გზაზე ის იმ ქმედებებში არ არის, რომ ის იქამდე დროულად მივიდეს. აი ამ ვექტორზეა ლაპარაკი, აი ამ მიმართულებაზე თავიდანვე ეს აღნიშნე მე, ხო? ყველანაირ რატომ არიან ხომ? აი ნახე, დააკვირდით ადამიანებს. იცი, ისეთი დაკავებული ვარ, ძალიან დაკავებული ვარ. იქაცა ვარ, აქაცა ვარ, ერთი გოგო მახსენდება ტელეფონზე, ვესაუბრე, ძალიან მომეწონა, რომ ჩვენთან იმუშავებდა. ერთხელ იყო ჩვენთან იმაში, რა ქვია, ბიბლუსის კაფეში, არ ვიცი, ვისი ქსელიდან იყო. ხო და ძალიან მომეწონა, აქტიური გოგო იყო და ვესაუბრები და აურეკე და მოკეთ მე და ეს გოგო შევხვდით ერთმანეთს. მოიყვანა მაგალითს, კაი მაგალითია სხვა შორის და შევხვდით იქ სადღაც თავისუფლების მოედანზე ერთმანეთს შევხვდით, ძალიან იყო დაკავებული და დილის 9 საათზე შევხვდით ჩაიზე, რაღაცა 24 საათიანი კაფეა იმაში, რესტორანი იმაში, რა ქვია, თავისუფლების მოედანზე და იმადენად იყო დაკავებული,
რომ დილით ადრე შევხვდი, არ ვიცი რა იყო თუ 9 საათი. მე და ეს ადამიანი არ მახსოვს ახლა სახელი და გვარი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ადამიანი არ გახდა ჩემ ცხოვრებაში, ასე თქო დამავიწყდა. ვისაც ყავს ქსელში ეს პიროვნება თვითონ ეწოდინება, ემახსოვრება და მე რა თუ გინდა დამახსენეთ სახელი და გვარი. კაი გოგო კი იყო აქტიური. მაგრამ ნახეთ ახლა რა აღმოვაჩინე მე იქ და აი ამ ტრენინგების გავლის დროს კიდე პირველად ეს გოგო წარმომიდგა თვალწინ. ძალიან დაკავებული, ყველგან რო არის, ყველაფერში რო არის, არსად ფული რო არ აქვს. ბედნიერია და კმაყოფილია თავისი ცხოვრებით და ზუსტად იცის რომ ბიზნესკენ მიდის და დღემდე ვერ მიაღწია იმ მიზანს, რაღაცას მაინც რაღაც ეტაპზე თუნდაც მოკლევადიანსაც ვერ მიაღწია და ამდენი რაღაცების მოყოლაში სულის ლაპარაკობდა სხვათა შორის. და ადამიანი შეექმნებოდა შთაბეჭდილება, აი ჩვენთვის რო ეყურა გვერდიდან, ხო? რომ მე საქმელი არაფერი არ მქონდა და იმას იმდენი ქონდა სალაპარაკო ვერ წარმოიდგენთ. მაგრამ ვაცადე ერთი რამდენს ილაპარაკებდა, მაინტერესებდა და ბოლოს თუ იტყოდა რომ მიზანს მიაღწია სადმე რომელიმე ეტაპზე რომელიმე დროს ვერსად და ბოლოს თვითონ იმდენი ილაპარაკა და თვითონ აღიარა რომ მე ვიცი გაოცებული რაზე ვარო ვიცი არსად ბედი არ მაქო რა არსად არა აქვს თურმე ბედი ნუ ახლა ეს ერთ-ერთი პიროვნებაა რომელიც მაგალითი იყო და ამიტომ მე გამახსენდა გამიგეთ ძალიან დაკავებული შთაბეჭდილებას ტოვებენ ესეთი ადამიანები არასოდეს საქმენი ადამიანები, რომელსაც გაწერილი აქვს თავის მიზნები, აი ესეთი დაკავებული და გიჟმაჟის მდგომარეობაში არ არის ხალხო. სულ გადარბენაზე და სულ რაღაცა არ არის ეგეთ მდგომარეობაში. ამიტომ დავაკვირდეთ ჩვენ თავს. მე პირველ რიგში საკუთარ თავს ვაკვირდები, როდესაც ამას გავდივარ ამ ტრენინგებს, სანამ სხვას აუხსნი, მეჯერ ჩემს თავს ვაკვირდები, რას ვაკეთებ სწორად და რას არ ვაკეთებ, ხო? და ნამდვილი მიზანი რა არის, რომ გაიაზრო შენ რა გინდა? აი ეს გაწერო რაცა გაქვს. პასუხისგებლობა 100%-ით საკუთარ თავზე აიღო და არავის იმედზე არიყო. ეს აუცილებელია. აი ეს არის ბიზნეს მიღწევისათვის აუცილებელი. პასუხისგებლობის აღება 100%-ით ნიშნავს, რომ შენ ის ქმედებები გააკეთო, რაც მიზნამდე მიგიყვანს და არ იყოს ასე ქაოტურად. აი ეს ადამიანები ასე რომ იქცევიან, ესენი არიან ილუზიის გზაზე. ილუზიის გზა ქვია ამას. და ეს ილუზიის გზა რაც დრო გადის უფრო და უფრო გაშორებს შენს მიზანს, უფრო და უფრო გაშორებს. გამიგეთ? ვიდრე გაახლოვებს. ილუზიას აქვს თავის კრიტერიუმები, ნახეთ, რაღაცა შეიძლება ჩავიწეროთ კიდევ. ილუზიის გზა არის უსასრულო. აი ხანდახან ცხოვრებაში შეიძლება მოგეჩვენოს რომ რაღაცა უსასრულოდ დაუმთავრებელ რაღაცას აკეთებ. რაღაც გზაზე გიხარ და არ მთავრდება, ნუ არ და ესე იგი თქვენ ილუზიაში ხართ და ვერ გაგიგიათ რომ ეს არის ილუზია. ესეთი გზა ვერასოდეს მიზანთან ვერ მიგიყვანთ. და წარმოდგენა როგორი აქვს იცით ადამიანს? აი საქმე და მოქმედება ერთმანეთთან არ არის ახლოს. ის საქმე რაცა გაქვს დაგეგმილი სხვა რაღაცა და მოქმედებაში ხარ აბსოლუტურად სხვაგან და სხვა რაღაცაში. და თვლი რომ ის პრიორიტეტულია, აი ეს პრიორიტეტების ამბავიც არის. მაგრამ ხშირად ესეთი ადამიანები სინამდვილეში აი მიზანს გაურბიან, განამათ მიზანი არ აქვთ, აქვთ. მაგრამ მათ აქვთ ყოველთვის აი ეს თავის დაძრენის პოზიცია. იცის მიზანი რა აქვს, მაგრამ სულ გაურბის იმ თავის მიზანს, სულ გაურბის. იმიტომ რომ არ უნდა რომ კი არ უნდა ვერ ხვდება რომ ის არის ილუზიაში. მას გონია რომ ყველა ეს ქმედებები რასაც აკეთებს, მაგ მიზნისთვის კეთდება და სინამდვილეში ის არის ილუზიაში. მოდით გადავიდეთ ყველაზე მწვავე რაც არის განადგურების გზის მახასიათებელზე. ნახეთ რა ახასიათებს ადამიანებს რომლებიც ამ გზაზე დგანან, მაგრამ ბიზნესკენ მიდიან, მათ ასე მიაჩნიათ. ამ ადამიანებს ძალიან ხშირად ახასიათებს ჩხუბის პოზიცია. თვითონაც არის ის ხანდახან რაზე ჩხუბობენ. გამიგე, თუმცა თავის მიზნის კი მიმავალ გზაზე ქმედებაშია, მაგრამ სულ აქვს აი ესეთი რაღაცა ცეცხლივით რო ანთებს, სულ რაღაცა ჩხუბის პოზიცია აქვს. შედარებული არის რომ ადამიანი ერთდროულად აჭერს გაზს და ტორმუსს ფეხს. აი ესეთ რაღაცასთან არის შედარებული, გაზს და ტორმუსს ერთდროულად აჭერს ფეხს. აი ამ გზაზე, მიზნისკენ მიმავალ გზაზე. როგორ უნდა მივხვდეთ, რომ დამანგრეველია ეს გზა ჩვენთვის, ხო? ის რომ ჩხუბის ხასიათზეა და
ვერ აკონტროლებს სად უნდა იჩხუბოს და სად არა და საერთოდ არ უნდა ქონდეს ჩხუბის პოზიცია, როდესაც შენ განვითარების და აყვავების გზაზე დგახარ, ხო? საერთოდ არ აქვს მათ ეს პოზიციები. თუ რაიმე რესურსი აქვს, ეს ყველა რესურსები აი გზადაგზე იწვის, სანამ მივა თავის მიზნამდე. აი ამ განადგურების გზაზე ყველა რესურსები იწვება მისი, ყველა რესურსები. რაც აქვს იმისათვის შემონახული და განსაზღვრული, რომ მიზნისკენ წავიდეს. ასეთ ადამიანებს გამანადგურებელ გზაზე რომ გავენ და ვერ ხვდებიან. აი ასეთი თვისებებით უნდა მიხვდე შენ თავში, რომ თუ მე ვერ პოულობ მიზეს, რა მაჩხუბებს, ეს ყველაფერი ანადგურებს იმ შენ მიზნისკენ მიმავალ გზაზე, რაც არის ყველაფერს. აქვთ შენელებული რეაქციები. ნახეთ, ადამიანები, რომლებიც ამ გზაზე დგანან, დააკვირდეთ, ჩხუბის პოზიცია აქვთ. აქვთ ეს აფეთქებების რაღაცა პოზიცია, როცა ვერ იგებენ რა ხდება, ხო, რა უნდათ ვერ იგებენ. მერე რესურსებს რო წავენ, ახლა ამ რესურსებში ბევრი რაღაცა, მაგალითად ფინანსები, მაგალითად ენერგია, მაგალითად ადამიანურ რესურსებს კარგავენ გზადაგზა. არ არის ასე, თუ ის ჩხუბის ხასიათზეა ადამიანი, ადამიანურ რესურსებს დაკარგვა უპირველესია თუ ბიზნესში ხარ. ვინც არ უნდა იყოს ეს ადამიანი, ადამიანის კონკრეტული პიროვნებების დაკარგვა და ჩამოშორება, ეს უკვე არის ნგრევა ბიზნესის, ხო? ესე იგი, შენ ანადგურებს შენ გზაზე ადამიანურ რესურსს. შენს ენერგიას ანადგურებს, ჯანმრთელობას ანადგურებს, ნერვებს ანადგურებს, საკუთარს სხვასთავი დავალებოთ, ხო? ეს არის რესურსების განადგურება, ხო? ამავე დროს ასეთ ადამიანებს შენელებული რეაქციებიც აქვთ. და გაჩერებაც იციან, აი ამ გზაზე, მიზნისკენ მიმავალ გზაზე. კიდას ახა მიზანი, მაგრამ გაჩერდება. ესე იგი, თუ ჩვენ გვინდა, მოდით შევხედოთ ახლა ბიზნესის პოზიციას და მე ვარ სპონსორი და მე ადამიანთან ვმუშაობ. თუ ეს ადამიანი ესე იქცება, მე ვხვდები, რომ ის განადგურების გზაზე დგას და ის მიზნისკენ არ წავა. უნდა მივხვდეთ ჩვენ და უნდა ამოვიცნოთ ამ ჩვენს ახალში თუ პარტნიორში თუ ძველში ვინც არის, ვისთან ერთად თქვენ ვმუშაობ, რანაირად იქცევა, რომ ეს ქცევები პასუხობს განადგურებას და იქამდე ვერ მივა ადამიანი. როდესაც ამბობს საქმის კეთებაზე უარს. ესეც არის გამანადგურებელი შენი საქმიანობისთვის და ბიზნესისთვის. მიზნამდე ვერასოდეს ვერ მივა ესეთი ადამიანი, გზაშივე, აი ამ განადგურების გზაზე კარგავს ყოველგვარ რესურსს, რომ მივიდეს მიზნამდე, ხო? მის მოქმედებებს ყოველთვის ეტყობა ესეთი საქციელები. უნდა ამოიცნო, როდესაც ადამიანი ასეთ საქციელებს ჩადის, შენ ხვდები, რომ ის განადგურების გზაზე დგას და ამას ჭირდება შველა. თუ მას ეს უნდა. თუ მას უნდა რომ უშველო და გააგებინო, რომ აი ეს აქციები, ეს ქმედებები განადგურებს შენს ბიზნესს. ბიზნეს კი არა, შენს პირად ბიზნესს განადგურებს. მაინც ბიზნესს მე ხომ ხარ, რომ ბიზნესში ვარ. აი ასეთი დამანგრეველი გზაა, როცა ასე ყველაფერს ართულებს, ხო? როდესაც ასეთ ქმედებებს ჩადის ადამიანი და პირველივე აი ესეთ გამოვლენებაზე უკვე თავისი მიზნიდან 180 გრადუსით მოშორებულია. 360-ით არა, მაგრამ 180-ით. ყოველი თითოეული ნაბიჯი, რომელიც აი ესეთ ქმედებებში გამოიხატება, გაჩერებაში, შენელებაში, სიზარმაცეში, არ მინდა და არ ვიზავ, ჩხუბობს, თქვათ, ხო? ну რა ვიცი, რამდენი რაღაცა დავასახელე. ესეთი ქმედებები აი ამ გზაზე, როდესაც ბიზნესკენ ვითომ მიდივართ, ხო? ეს ქმედებები ანგრევს ყველაფერს. ჯერ ცოტათი, მე 180 გრადუსით, მე 360 გრადუსით მოაბრუნებს აბსოლუტურად ზურგით თავის მიზანთან და დამთავრდება იქ შენი ბიზნესის და ყველაფერის, ხო? ამას ეტყობა ხოლმე, რომ სიჩქარის ვარდნას ეტყობა, ტემპების ვარდნას ეტყობა. ну, уარის თქმა მუშაობაზე ამასაც ეთყობა, ხო? მოკლედ, რო ვთქვათ, იცით რა არის, ყველა ადამიანს აქვს თავის გეგმა, მიზანი, სტრატეგია ცხოვრებაში, მას მიაჩნია ესეთ ადამიანს, რომ მას კარგი სტრატეგია აქვს არჩეული და ეს არის დამანგრეველი სტრატეგია. გამიგეთ? და ნელა შეიძლება ასეთმა ადამიანმა თავისი გვერდზე მდგომიც აი გამოწუროს, ენერგია გამოელიოს. აი გამოვიდეს მდგომარეობიდან, თავარია ძლიერი იყო, რომ თვითონ სპონსორიც დაანგრიოს. ყველაფერი შეიძლება. გამიგე? ხდება ასე. ყოველ შემთხვევაში, ეს არის გზები, რომლებიც მიგუყვანს ან არ მიგუყვანს ჩვენს მიზნამდე. და ყველა ეს გზა, რომელიც მე დავასახელე, ეს არის კრიზისების გზა, ეს არის ილუზიების გზა და დამანგრეველი გზა. ოთხი გზა ხო გვაქვს? ერთ-ერთ გზაზე ხომ უნდა დავდგეთ? აი ეს ერთ-ერთი გზა, მეგობრებო, რომელიც მიგვიყვანს მიზნამდე, რომელიც არის
საუკეთესო და კეთილდღეობის გზა ყველა დანარჩენი ვინც ამ გზებზე არიან, ხო? იმათაც მიაჩნიათ, რომ კეთილდღეობის გზაზე არიან, იმიტომ რომ მათ არიციან ამოიცნონ თავიანთი საქციელებით, საქციელებით, ქცევებით, მოძრაობით, მოქმედებით, სიარულით, მუშაობით, პროცესებით, ვერ ამოიცნობენ ისინი, როცა არიცი პროფესიონალურად ეს რას მოგიტან სხვა. არიცი და შენსას უბერა უკაცრავად ამ გამო შენსას უბერა, მაგრამ ვერ ხვდები რომ შენ ანგრევ საკუთარ ცხოვრებას, საკუთარ მიზანს უშლი ხელს, საკუთარ გზას ანგრევ, საკუთარ რესურსს ანგრევ, საკუთარ ჯანმრთელობას ანგრევ. მიხვდით, აი ეს დამანგრეველი გზები უნდა ამოიცნოს ადამიანმა და იმ წუთში უნდა აღმოფხვრას, თუ მარტო ვერ შეძლებს ვიღაცის დახმარებით მაინც. განადგურების შეფასების კრიტერიუმები რა არის? ჩაიწერეთ თუ გნებავთ. Ну, а ეს გზა ტრაექტორია ქვია, ხო? ეს ტრაექტორია გაშორებს მიზანს, რა თქმა უნდა. საქმე და მოქმედებები არის გამოხატული ჩხუბში, დესტრუქციულობაში. მაჩვენებლების დაქვეითებით იზომებაო. ეხლა რა მაჩვენებლებია ეს? თუ ბიზნეს ავიღებთ, რა მაჩვენებლებია? Ну, გაყიდვების ვარდნა, იმ წუთში გამოჩნდება შემოსავლების ვარდნით, მოგების ვარდნით, ადამიანების დაკარგვით, ოჯახში არეულობით. მოკლედ ყველაფერი რაც იწვევს ნეგატიურ მოვლენებს, ესე იგი შენ უნდა ეძებო შენს ქმედებაში, ხარ თუ არა ამ დამანგრეველ გზაზე შენ. ამ დროს ისიც რა ხდება ხოლმე? ადამიანს არ მიზანი დაგეგმილი, არ ეყურება გვერდზე იქით აქეთ, არავის არ უწევს ანგარის, მიდის თავის მიზნისკენ, გარშემო ყველაფერი ინგრევა, კიდეც ჩხუბობს, კიდეც ეს მაინც თავის მიზნისკენ მიდის. ამას ქვია დამანგრეველი საქციელი და დამანგრეველი გზა. თუმცა ეს ადამიანი თავს იმართლებს იმაში, რომ ის მიდის თავის მიზნისკენ, როგორ დაკავებული ვარ და ჩემი მიზნისკენ მივდივარ მე. სინამდვილეში ის თავის გარშემო ყველაფერს ანგრევს. მას ეს გზა აქვს არჩეული და ვერ ხვდება, რომ მას გონია, რომ ის თავის მიზნისკენ მიდის, ძალიან დიდი მიზანი აქვს და ამაყობს ამით და აცხადებს, რომ აი მე ასეთი მიზნები მაქვს და ისეთი, მაგრამ ის გარშემო გადახედეთ აი ესეთ ყველაზე დიდ ბიზნესმენებსო და იმათო რაღაც ბედნიერი ცხოვრება ხო გაგიგიათ, ესეთი დიდი ფული ვისაც აქვს ბედნიერება არა აქვს, რატო? რატო? იმიტომ რომ ის მივიდა იმ დამანგრეველი გზით, რაღაცა მიზანს მიაღწია, მაგრამ ეს ხვალთუზეკ იმ შენს მიზანსაც დაანგრევს, თუ კი შენ ამ გზაზე გეხარ. ასე რომ ამოცნობა იმისი, თუ ჩვენ რა გზაზე დგევართ, ცოტა-ცოტას შევძლებთ, ხო? როცა გაგონილი მაინც გვექნება ჩვენ რომ დღეს ქმედებაში ვართ, ეს ჩვენი ქმედება რას პასუხობს? ნახეთ, ეხლა ისე დაუბრუნდეთ კეთილდღეობის გზას. კეთილდღეობის გზაზე როდესაც დგევართ, ჩვენ კომფორტულ მდგომარეობაში ვართ. ესე იგი, კომფორტი უდრის კომფორტს. ესეთი ფორმულა მოცემულობა, იმიტომ რომ ამ გზაზე შეიძლება უნებლიე სიტუაციებსაც შევხვდეთ. ბარიერებიც იქნება გადასალახი. თქვენ როგორ გონიათ ახლა კეთილდღეობის გზა რომ ავირჩიე და ძალიან ჭკვიანი რო ვარ და კარგად ვიქცევი და სწორ გზაზე ვდგევარ და სწორად მივდივარ მიზნისკენ, ხო? განამ ჩვენ ბარიერები არ გვაქვს, რა თქმა უნდა გვაქვს. ბარიერიც გექნება, გადასალახი, რაღაც სიტუაციები შეგხვდება ესეთი რომ სერიოზულ სიტუაციებსაც შეიძლება წავაწყდეთ, ხო? ესე არ არის. მიზანთან მარტივად არ კეთილდღეობის გზაზე მდგომი არ მევა, მაგრამ იცით რატომ არის ეს კეთილდღეობის გზა? იმიტომ რომ იმ ადამიანმა ზუსტად იცის, რომ არ უნდა მოიქცეს ცუდად, არ უნდა მოიქცეს ასე, არ უნდა იჩხუბოს, არ უნდა დახარჯოს თავის რესურსი, არ უნდა გამოწოროს თავის თავი, უნდა დასვენების დროს დაისვენოს, მხიარულობის დროს იმხიარულოს, გამიგეთ, უნდა იყოს პოზიტიური, განწყობოს, უნდა შეხედოს ყველაფერს კეთილგონიერი თვალით, ხო? აი ესეთ სიტუაციებში, რომელიც შეიძლება იყოს არასასიამოვნო, მაინც კომფორტისკენ წაგიყვანს, კომფორტულად შეხვდეს ყველა სიტუაციას. აი ეს კომფორტი იყოს მისი მთავარი მიზანი. გამიგეთ, კომფორტულად გააკეთოს ყველაფერი, რომ მას ასე ვთქვათ, დისკომფორტი არ შეიქმნას თვითონ. აი ეს არის კეთილდღეობის გზა. ყოველთვის ცდილობდეს კომფორტულად მოერგოს ნებისმიერ სიტუაციას და აი ესე ნელა-ნელა თავისი შრომით და თავისი მოღვაწეობით მიაღწიოს იმ თავის მიზანს. თუ კი მან ეს გზა ირჩია, აკონტროლოს, რომ იმან კეთილდღეობით გაიაროს ეს გზა. ეს არის კეთილდღეობის გზაზე მყოფი ადამიანი და როგორც კი აღმოაჩენ შენში, რომ რაღაცას არასწორად აკეთებს, ეს კი შენ დამანგრეველი გზა ირჩია და საშიშროება ელის შენ საქმიანობას უკაცრავად. ეხლა მაგალითად ილუზიის გზაზე რა ხდება? როგორ გძნობს ადამიანი თავს თვითონ? ილუზიის გზაზე კომფორტი გაქვს, მაგრამ ეს უდრის დისკომფორტს. იმიტომ რომ შენ ხო ილუზიაში ხარ, ნახეთ საწყისში.
ძალიან ბევრი საქმებით არიან დაკავებულები, მე საბონიშნე წევან. ბევრი საქმებით ახალ დაკავებული. თქვენ ამ სიტუაციაში თავს კომფორტულად გრძნობთ, იმიტომ რომ საქმე გაქვს, დაკავებული ხარ, გამიგე? მაგრამ შემდგომ, როდესაც განვითარებისკენ უნდა წახვიდე, მერე დაგეწყება დისკომფორტი. გამიგეთ? და აი ეს დისკომფორტი მოგიტანს სწორედ იმედ გაცრუებას. იმიტომ რომ შენ თუ ილუზიაში ხარ და აი ესეთ ქმედებებში ხარ, ყველგან ხარ, ათას საქმეს ედები, არ იცი ზუსტად შენი მიზანი სად არის. გზას ვერ პოულობ შენი მიზნისკენ, ტრინში გაქ, მაგრამ გზას ვერ პოულობ, ხო? და აი ამ ილუზიების გზაზე გეხარ და ვერ ხვდები რომ აქ ხარ, ხო? ხვალდაზე აუცილებლად შეგექმნება დისკომფორტი და იმედ გაცრუებაც გაძლიერდება. იმედი გაგიცრუდება, რაზე გაგიცრუდება იმედი, რომ შენი მიზანი მიუღწეველია. და სინამდვილეში შენ გზა გაქვს არასწორი არჩეული. თორე შენი მიზანი არ არის მიუღწევადი, ყველა მიზანი არის მიღწევადი. იცოდეთ, ეხლა არავ ლაპარაკობ თვარზე გაფრენა თუ აქვს ვინმეს მიზანში და ვთქვათ, ეს წელიწადში მილიარდერობა. არ ვიცი, მე ეგეთ მიზნებს არც არავის დავასახინებ და არც მე არ დამისახია. აქ არის ლაპარაკი რეალურ მიზნებზე. რეალურ გასავლელ გზაზე, ხო? აქ არის ყველაფერი რეალობაში. მიწაზე ვარ და აქ ცხოვრობ და რეალობაში უნდა დავგეგმოთ. მე უკვე ამ მიზნებს ჩვენ გავაკეთებთ. თავარია, ეხლა ჩვენ გზები ავირჩიოთ და დავაკვირდეთ ჩვენ რა გზა გვაქვს არჩეული, საით მივდივართ, ხო? დამანგრეველ გზაზე რა მდგომარეობა არის? თქვენ წარმოიდგინეთ, დამანგრეველ გზაზეც ადამიანი თურმე კომფორტშია, მაგრამ ეს დისკომფორტს უდრის. აი ეს კომფორტი დისკომფორტის ტოლფასია. ეს არის კომფორტი, რომელიც ადამიანს აბნევს. ხანდახან ადამიანი რომ ჩხუბობს, კომფორტშია, იცით? ისეთ რამდენია ესეთი, რომ თუ არ იჩხუბა, თავს კარგად ვერ აგრძნობს. აი ესეთი ადამიანები ხო ანგრევენ თავის ცხოვრებას და თავის მიზნებს, მაგრამ ის კომფორტში გრძნობს თავს. ასე რომ კომფორტი გამორიცხული არ არის დამანგრეველ გზაზე. აი ეს ამ კომფორტს არის, რომ ხილში შეყავს ადამიანი და ვერ ხვდება, რომ ანგრევს საკუთარ მიზნებს და საკუთარ გზას. გამიგეთ? მოდით ახლა გადავიდეთ. 15 წუთი მინდა, 15 წუთი უნდა გავიაროთ რაღაც პატარა დავალებები და ამაზე მე ვფიქრობ, რომ უარს არავინ არ იყვით. დავალებებიც უნდა მოგცეთ, ხო? ესე იგი, აი ამ 15 წუთიან ქრონომეტრაში უნდა გავიაზროთ ასეთი რაღაცა. გაიაზრე რეალური ტრაექტორია, შენი გზა გაიაზრე. ჩაიწერეთ. გაიაზრე თქვენი რეალური გზა. თუ იწერთ, მოვიცდი. გამოიკვლიეთ თქვენი გზა გააზრების მომენტიდან. ამ წუთში რასაც ვაკეთებთ, ეგ გზა გაიაზრეთ. ხა რასაც დავგეგმავთ და უფრო შეგნებულად მიუდგებით, ის იქნება სხვა გზა, ხო? ამ წუთში რა სიტუაციაშიც ვართ ყველანი. ყველამ თქვენ თქვენი დაწერეთ. გაიაზრე რეალური შენი ტრაექტორია, გზა რა გზაზე გეხარ დღეს შენ. აი ეს ჩამონათვალი მე რაც გავაკეთე, ამის მიხედვით დაახლოებით მაინც ეგზე დაწეროთ. გამოიკვლიეთ თქვენი გზა გააზრების მომენტიდან. კითხეთ თქვენს თავს, რას აკეთებდი ზუსტად 15 წუთის მერე. გაღვიძებიდან. აი წარმოიდგინეთ, ახლა თქვენ რაღაც გზაზე გეხართ, თქვენ მიზნისკენ მიდიხართ. ყველას გაქვს ცხოვრებაში ხვალზე ყოველდღიური მიზნები, ხო გაქვს? იყოს ყოველდღიური მიზანი გაიაზრეთ, იყოს ერთკვირიანი მიზანი გაიაზრეთ. აი ეს მიზანი რა თქვენ ამ კვირაში გაქვს დაგეგმილი, ერთ დღეში გაქვს დაგეგმილი, ერთ კვირაში, ექვს თვეში, ხო? ამას დაუკავშირე ეს კითხვები, რასაც მე თქვენ კარნახობთ. თქვენ თავს კითხეთ, რას აკეთებდი 15 წუთის მერე, რომ გაიღვიძეთ. შემდეგ 15 წუთის მერე რას აკეთებდი და კიდევ შემდეგ 15 წუთის მერე. ესე იგი, ყოველ 15 წუთში ერთხელ ჩაწერეთ თქვენ რეულში, რას ვაკეთებდი, რომ გავიღვიძე. საქმე, რომელსაც მე ვაკეთებდი სინამდვილეში, სინამდვილეში რასაც ვაკეთებდი, ის ჩაწერეთ. არ არის საჭირო ვინმე წაუკითხო, თქვენთვის ჩაიწერეთ ეს. ამ თემას მეგობრებო აქვს ძალიან მაგარი ტესტები, რომ გამოიკვლიო შენი თავი, შენი გზა გამოიკვლიო. ამ ტესტებს მე ახლა ვერც სლაიდების სახით მოგცემ, ეს არის ინდივიდუალური, რომელიც უნდა შეაფსოთ. მე ვეცდები, რომ ეს ტესტები ამოვბეჭდო და როგორღაც ან ელექტრონულ ფოსტაზე მოგაწოდოთ, თუ წასაკითხავთ, რომ წაიკითხოთ და ქულებს მერე თქვენ ფურცელზე დაწერთ და დაგაჯამებინებთ. უტყუარი ტესტებია.
ამ ტესტებით ბევრ რაღაცას გამოიკვლევთ საკუთარ თავში და აი ეს ფსიქოლოგიური ტესტები მინდა რომ ყველამ გამოიყენოთ. ამიტომ გაწერინებთ ამას. მე კიდე მექნება ამ კითხებზე რა თქმა უნდა ლაპარაკი, ხო? საქმე რომელსაც მე ვაკეთებდი სინამდვილეში რისთვის რა პოზიციით ვაკეთებდი? ნახეთ, 4 უნდა ჩაწეროთ, 4. ჩაიწერეთ პირველი გადარჩენისთვის. გადარჩენისთვის ვაკეთებდი? აკლავებისა და წარმატებისთვის ვაკეთებდი? მესამე, თავის დაღწევის მიზნით ვაკეთებდი? თავი რო დამეღწია. თუ შეჩერებისა და შენელებისთვის ვაკეთებდი? ჩაიწერეთ? აი ეს კითხვა პასუხები უნდა მოვამზადოთ. თუ გნებავთ დღეს დაწერეთ, თუ გნებავთ შემდეგი ტრენინგისთვის. ჩვენ ვიწყებთ საფუძვლიან ტრენინგებს, მეგობრებო. დღეს ჩვენ რაც ჩავატარეთ, ამ ტრენინგის საპასუხოს შემდეგ ტრენინგზე გავაგრძელებთ. ეს არ იქნება საფუძველს მოკლებული რაღაც. ესე იგი, ჩვენ დავიწყეთ მიზნები სპეციალურად. პირველ რიგში უნდა გავაკეთოთ არჩევანი გზებისა. ჯერ აუცილებლად ავწონოთ და განსაზღვროთ ჩვენ დღეს რა გზას ერთგევართ, რომ მივხვდეთ ხვალ რა გზას ვირჩევთ. და ის მიზანი, რასაც დავისახავთ, როგორი გზით ვივლით ამ მიზნისკენ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ. თორე თქვენ ვერც სპონსორი გიშველით. ზოგადად ვიძახით, თქვენ კი არა, ჩვენ. ვერც სპონსორი გვიშველის. ვერც სწორად დასახული მიზანი, ვერც ვეურში ლამაზად ჩაწერილი სიტყვები და ვერც ის ციფრები, რომელსაც დავწერთ, რომ იცი, დეკემბერში მინდა 10000 მქონდეს შემოსავალი. ყველაფერი ლამაზად გამოიყურება, მაგრამ ადამიანებმა ამისკენ მიმავალი გზა არ იციან, როგორ უნდა გაიარონ. იმიტომ არის, რომ ყველა ამ მიზანს ვერ აღწევს. უმრავლესობა ვერ აღწევს. აი მოდით ავიღოთ ჩვენი კომპანია. ჩვენ კომპანიაშიც ასე იყო. ჩვენ რო დავიწყეთ მუშაობა 3 წლის წინ, ადამიანებმა მის მიზანი დაისახა და სწორი გზით იარა, რომ მე სწორ გზას ჩალებში დავარქმევ ამას. ესე იგი, გააზრებულად ამოიჩია გზა. ძალიან ბევრ რაღაცას მივაღწიეთ. მაგრამ ჩვენს გარდა იყვნენ ადამიანები, რომლებსაც დაისახეს მიზნები ჩვენთან რომ მოვიდნენ, რატომღაც ვერ მიაღწიეს. ესე იგი, მათი გზა იყო არასწორი. ჩვენ ხომ არ შეგვეძლო ყოველას გავყოლოდით სახში და გაგვეგო მისი ქცევები, მისი ქმედებები, მისი ასე ვთქვათ, აი ამ რომ მოდიოდა რა მომიყვებოდა მე ვინმე, რომ იცი რა, აი მე ასეთი ქმედებები მაქვს, ასეთ სახში ასე ვარ, იქ ასე ვარ, ან რატო შევეკითხებოდი მის პირად ცხოვრებას. აი თავარი დედაარსი მიზნის დასახვისა და მისი მიღწევის არის, მეგობრებო, ის გზა, რომელიც ჩვენ უნდა გავიაროთ რაღაცა სიჩქარით, რაღაცა მანძილი. ყველა მიზნამდე არის მანძილი გასავლელი, მე დასაწყისში თქვი. ეს მანძილია განსასაზღვრი, რამ მანძილს გავდივართ, რა ეტაპებს გავდივართ. ეს ეტაპები შეიძლება იყოს მთელი ცხოვრება, შეიძლება იყოს ყოველდღიური, როთვის ბოლომდე რაღაც მიზნამდე მივიდე და წლის ბოლომდე, და რა სიჩქარით გავივლი მე ამას. აი მე ეს ფიზიკური ფორმულა, რომელიც პირდაპირ თავში იყო მოცემული ამ თემის, სიჩქარისა და დროის დამოკიდებულების ფორმულას, უბრალოდ სლაიდების გარეშე, აი ეს ზეპირად არის უაზრობა, იმის ჩვენება. მე ვერ მოვასწარი ამ სლაიდების გადმოტანა აქ, მაგრამ მე აუცილებლად ამ სლაიდებს გაგიზიარებ და გაჩვენებ ყველაფერს. ეტაპობრივად ყველაფერს გაჩვენებ ნახაზებსაც და მერე მასალებსაც მოგცემთ ქართულ ენაზე. თქვენ თუ გინდათ. აი ვისაც უნდა რა თქმა უნდა, ხო? მაგრამ რახან ჩვენ ერთი ბიზნესი გვაერთიანებს და ერთი გეგმა გვაქვს, ერთი არა, ერთი ინტერესები გვაერთიანებს, საერთო ინტერესები გვაერთიანებს. მე ვფიქრობ, რომ ეს გზა, რომელიც კონკრეტულად ბიზნეს გეგმასთან იქნება დაკავშირებული, ბიზნეს მიზნებთან იქნება დაკავშირებული. აი ეს გზა, რომელიც უნდა ერთად გავიაროთ ბიზნეს გეგმაზე და ბიზნეს მიზანზე. ოჯახზე, პირად ცხოვრებაზე, თქვენ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ ძალიან პროფესიონალურად. თქვენი მიზნები დაგეგმოთ და იმ გზით იაროთ, რომელსაც ქვია კეთილდღეობის გზა და გამოგივათ ყველაფერი, როცა გეცოდინება, რომ სწორად იქცევი, ხო? მაგრამ იქ რასაც ჩვენ ერთად გავივლით, აი ამ გზაზე კეთილდღეობის გზა ავირჩიოთ და გავიაროთ ერთად ეს. და როცა ამ ეს გააზრებული ყველა თქვენთანგან შექმნება, ჩვენ გაგვიმარტივდება, რომ თქვენთან ერთად ამ მიზნებამდე მივიდეთ. და მე ზუსტად ვიცი, რომ ჩვენ რომ მიზნებს დავისახავთ და შემდეგ გაკვეთილზე გავაკეთოთ ეს, ხო, ამ მიზნებამდე აუცილებლად მივალთ. გამიგეთ რა შეესაქმე. ამიტომ აი მე დღეს აქ უნდა გავჩერდე. თქვენ დავალება მე მოგეცით, ესე იგი ჩაიწერთ რაც გიკარნახეთ, საქმე რომელსაც მე
ვაკეთებდი სინამდვილეში, გუშინ ვაკეთებდი, დღეს ვაკეთებ, ერთი კვირის წინ ვაკეთებდი, თუ ხუთი წლის წინ გაიხსენეთ თქვენი ცხოვრება, შეიძლება მაშინდელი გზის გამოკვლევა რამდენიმე წლის წინ ვაკეთებდით, რაღაცას უფრო გინდოდეთ და ჭირდებოდეთ დღეს. ვერ გამოიკვლია, ვერ გაიგე დედაარსი, მაშინ რატო დაგემართათ რაღაცა, მიზანს ვერ მივახციეთ თუ რაღაც დაგემართა. ის გზა რახან არ არის გამოკვლეული, შეიძლება შიში გაქრო, ახალს ვერ გეგმავ. მე მქონდა ეგრე, მე სერიოზული დრო დამჭირდა დამარცხებიდან ფერზე დადგომამდე, რომ მე დამესახა ახალი მიზნები. ძალიან სერიოზული დრო დამჭირდა და ლამის ჯანმრთელობა გადავაყოლე ამ ყველაფერს, მაგრამ მე სანამ ეს კვლევა არ ჩავატარე, მე ახალი მიზნები ვერ დავგეგმ. მე ხლა მე თქვენ პირდაპირ გაძლევთ, აი ასე პოდნოს თუ ლანგარზე დაგიდეთ ყველაფერი. გამოიკვლიეთ ის პერიოდი, რომელშიც ეჩუ გეპარებოდათ, რომ არასწორად რაღაცა გააკეთეთ ცხოვრებაში. გამოიკვლიეთ საქმე, რომელსაც მე ვაკეთებდი სინამდვილეში. რისთვის ვაკეთებდი? გადარჩენისთვის, წარმატებისთვის, თავის დაღწევის მიზნით ვაკეთებდი თუ შეჩერებისთვის და შენელებისთვის? ამ კითხვებს გაეცით პასუხი. კარგით? აი ეს გამიკეთეთ აუცილებლად. და უყურეთ როგორ არის. ეს წეღანაც თქვი თუ არ თქვი არ მახსოვს, 4 განმარტება აქვს აი ამ 4 გზას. გზა კრიზისისა. რა ქვია? კრიზისის გზას ქვია გადარჩენის გზა, გადარჩენისთვის რო აკეთებ, კეთილდღეობის გზას ქვია აყვავების გზა. Ну, წარმატება ჩაწერეთ უგნებად. ილუზიის გზას განზრახვა აქვს, რომ თავი აღარიდოს ყველაფერს. თას არიდებენ, ვინც ილუზიაში არიან და ამით უნდა მიხვდეთ თქვენ თუ თას არიდებთ, რაღაცას მიხვდებით, რომ იმ საკითხთან დაკავშირებით თქვენ ილუზიებში ხართ, ხო? და გრევის გზაზე განზრახვა არის გავაჩერო, არ ვაკეთო, შევაჩერო, შევანელო. აი ეს ყველაფერი არის, ძალამაზად სიტყვებით არის, რომ არ იყოს ძალიან ესეთი ძაფრი დაძაბული ტერმინოლოგიით, არაჩვეულებრივი სიტყვებით არის ახსნილი. ეს არის 4 სიღრმისეული განმარტება კრიზისის, კეთილდღეობის, ილუზიისგან გრევის გზების. 4-ე გზის განმარტებაა. უბრალოდ თქვენ უნდა ჩაუკვირდეთ ახლა თქვენ თავს და მიხვდებით რა გზა ქონდათ არჩეული და გადახედეთ თქვენ წარსულს, გნებავთ დღევანდელობას, გნებავთ წარსულს და ეს დავალება თქვენთვის შეასრულეთ. ამას ყველაფერს გააკეთებთ, მერე გადავალთ და დაიწყებთ ბიზნეს დასახვას. მე შემოგთავაზებთ, რომ შემიძლია ინდივიდუალურად ვიმუშაოთ თითოეულთან, თუ მარტო ვერაკეთებთ, თქვენთან ერთად გავაკეთებთ ბიზნეს დასახვას. შევარჩევთ საათებს ონლაინით, რა თქმა უნდა, და გავაკეთოთ ეს ბიზნეს რეული, ამ რეულებში ჩავიწეროთ და მერე უკვე დავიწყოთ ამ ბიზნესკენ მიმავალ გზაზე მუშაობა ერთად. თქვენ მოგეხმარებით. აქვე აგიხსნით, რომ ბიზნესის დასახვა ჩვენი ურთიერთობა, რა თქმა უნდა, შედგება ბიზნესის კუთხით. არ აქვს მშობა ეს მიზანი დიდია, პატარა, ერთკვირიანია თუ გლობალურია, თუ მშენებლობა არის თუ იუნესკოს ჩახუტება თუ რა ვიცი, სულეთია თქვენი მიზანია და ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ ძალიან ბევრი. იმიტომ რომ მე ამ საქმეში ვარ აბსოლუტურად 100%-ით ჩართული და მაინტერესებს მე. თქვენი მიზნებიც მაინტერესებს ამ საკითხებთან დაკავშირებით და საკუთარიც. ხო? და პლუს პარალელურად ის ადამიანები, ვინც მე მისმენთ, პირველში უდიდეს მადლობას მოგიხდით, იმიტომ რომ მე თქვენთან გავდივარ ძალიან დიდ პრაქტიკას, კოუჩინგის და სწავლების. თქვენიცით რომ მე მაქვს სერტიფიცირებული უფლება რომ ჩავატარო ეს ტრენინგები და მე ჩემს აუდიტორიას და ჩემს პარტნიორებს ყველას გიხდით უდიდეს მადლობას, რომ მე მყავს მსმენელი და ვიცი რომ გულწრფელი მსმენელი მყავს და მისმენთ. ამიტომ ჩემს ინტერესებში ნამდვილად არის რომ მოგეხმაროთ, გულწრფელად გეუბნებით და არაფერ შუაში არ არის აქ მიროპოლისი და კომპანია აბსოლუტურად და თქვენს ინტერესებში კიდე იქნება რომ გამოიკვლიოთ თქვენი ცხოვრება და ხვალდაზე უფრო სწორ გზაზე სწორი გზა ირჩიოთ თქვენი ბიზნესკენ მიმავალი, ხო? ეხლა მე თქვენ აქ მადლობას მოგიხდით, მაგრამ არ გემშვიდობებით, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა გადავალ Zoom-ის პროგრამაში და იქ გავაგრძელებ ჩვენს ურთიერთობას. და Zoom-ის ბმულსაც მე ეხლა ჩავაგდებ იმაში, რა ქვია, WhatsApp-ში. და იქიდან შემოდით, კარგით? ამიტომ არ გემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის.